მარახი 20 წლისა, ღია უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების მესამე კურსის სტუდენტია. ამბობს, რომ პოლიტიკაში წასვლა პროფესიამ გადააწყვეტინა. ყველაზე მთავარი რაც მოუყანა მე პარტიაში არის ის, რომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მე ვარ დიპლომატი პროფესიით, ჯერ არ შემდგარი, მაგრამ რა თქმა უნდა, მალე მექნება პრეტენზია ამასთან დაკავშირებითაც და სწორედ იმ პრაქტიკის არ ქონამ, თქვათ, და იმ გაზრდის აუცილებლობა, რაც აუცილებელია პროფესიონალად შექმნისთვის, გადამწყვეტინა, რომ იმ პარტიისთვის მიმართა, რომელიც დამეხმარებოდა პროფესიულ ზრდაში. მარახი და მისი მეგობრები აქტიურად არიან ჩართულები ბათუმის ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ახალგაზრდული პარტიის საქმიანობაში. მათი რაოდენობა 100-ზე მეტია. პარტიაში უკვე მეორე წელია, რაც გავწევრიანდი და სხვადასხვა გაწევრიანებასთან დაკავშირებით მინიჭით, რომ ჩვეულებრივად სოციალური ქსელის მეშვეობით გავწევრიანდი, ამ ადამიანებს მივწერე თავიანთ ოფიციალურ გვერდზე და ძალიან მალე ყოვა გამოხმაურება. მარახი ფიქრობს, რომ თუ სურვილია, მიზანს ადვილად მიაღწევ. ახალგაზრდა ქრისტიან-დემოკრატი სამ ძირითად პრიორიტეტს გამოჰყოფს. მოდი რომ ახალგაზრდა ქრისტიან-დემოკრატები ვაწყობთ სამი მიმართულებით სხვადასხვა აქტიურობას. ეს მიმართულებებია პოლიტიკა, განათლება და ჯანდაცვა. და მაინც, რატომ ქრისტიან-დემოკრატები? ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა ემყარება ქრისტიანულ სარწმუნოებას, ემყარება დემოკრატიულ ფასეულობებს, ტრადიციებს. ეს არ შეიძლება თქვათ ერთი ხელის მოსმით იყოს განაფარული საზღვარგარეთან შემოტანილი რაიმე სახის აქტივობის დაშვებულობით. მე ვფიქრობ, რომ ასევე ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა, როცა მოითხოვს პერმანენტულად გარაგზობს იმასთან დაკავშირებით მოთხოვნებს, რომ აქციებს, რა თქმა უნდა, რომ ქრისტიან-დემოკრატიული ქრისტიანობა ჩვენს ქვეყანაში უნდა იყოს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული, არის უმთავრესი და უმთავრესი.